ჯუანოს ხევს 300-მდე ხაჯი იწევს. რეგიონის ხალხის გარეშე გაგუჭირდება. დაწყებული ტყით უნდა წავედით. თეორია უჯარმამდე მიღწევთ. არსებობს ლეგენდა პატარა გოგონაზე, რომელიც ციტად მთაზე მონასტერში სხვა უდედმან უბავშვებთან ერთად ცხოვრობდა. ამავე მონასტერში იყო თურმე მათი აღმზრდელი და პატრონი, ვინმე ბერი ანტონი, რომელიც ამ ბავშვებს აძლევდა განათლებას მსოფლიოს ხალხებზე და რელიგიებზე. ერთ დღესაც მონასტრის ეზოში ბერი ანტონი მოკლული იყო.